არ ვიცი ამაზე მეტად მე რა გამახარებდა ამ შუაგულ ჰოლანდიაში როცა ვნახე ეს წარწერა უბრალოდ როცა მითხრეს რომ აქ არის რესტორანი სოხუმი აქ იყრიბებიან ადამიანები რომლებსაც უყვართ საქართველო რომლებსაც უყვართ აფხაზეთი და ჩვენ ახლა შევალთ და ვესტუმრებით იმ ადამიანებს რომლებსაც ძალიან ენატრება საქართველო გამარჯობათ მოგესალმებით ძალიან მიხარია რომ მოვედი თქვენ ალბათ იცით მე დარწმუნებული ვარ რომ უყურებ ჩვენ გადაცემას სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად და ჩამოვედით იმისთვის რომ გნახოთ მოგიყვეთ ამბები თქვენს მომიყვებით რა ხდება აქ და რა ვიცი ჩემ მაყურებელს ძალიან ესე ამომნება რომ ვარ აი ამ ადგილზე და მე მინდა გითხრათ რომ ქალბატონი იზო კვიციანი გახლავთ სოხუმიდან და აი ეს პატარა რესტორანი რომელიც გააკეთა ჰააგაში ეს არის ერთ-ერთი იმედი იმის რომ ქართველებმა უცხოეთშიდაც არ დაივიწყოს საქართველო და აი არ ვიცი როგორ დავიხარჯო და არ ვიცი როგორ მოგმართოთ იმდენად გულამაჩვილებელია ჩემთვის რომ მე ემოციის გარეშე ვერ გიყურებ და ვერ გესაუბრებით და ძალიან დიდი მადლობა სანამ საუბარს დავიწყებდით მე მინდა სიურპრიზი მოგიწყოთ თქვენმა შვილმა გამომატანა თქვენი ლექსების კრებული რომელიც ჯერ არ გინახავთ რომელიც დაიბეჭდა საქართველოში და ერთი სული მქონდა როდის გნახავდით და გადმოგცემდით ამ წიგს ნუ შემიძლია რომ ერთ ლექსად წამიკითხოთ აი ეს არის თქვენი წიგნი რომელიც გამოიცა საქართველოში ნუ ქართველებთან როგორი ურთიერთობა გაქვს ჩვენ რა ვიცი აი ეს ქალბატონი იზოს დამსახურებით ეს ბუდე გვაქვს მე ამსტერდამში ცხოვრობ არა შეა ჩამოვდივარ ხოლმე აქ ქართველები მაინც ბოლო-ბოლოს ხაჭაპური მოგენატრება კაცა უბდარი მოგენატრება ეს კაი ქართული საჭმელები და ჩამოვდივარ ხოლმე ვაკითხავ ხოლმე და ახაც ქართველი და ისე კიდე ამსტერდამში ბევრ ქართველებთან გვაქვს ურთიერთობა ძალიან დიდი მადლობა და ერთი ლექსი აჩუქეთ ქართულ მაყურებელს ყველა თავის ლამას ხარეს აქებს არავინ იძახის მიშავს ლაქებს ქიშპობენ ერთმანეთად მეგრელი ინგილო სვანი და იმერელი თიანელი გურული კახელი ხევსური მესხელი აჭარელი თუში ლენტეხელი და ფშაველი მე ვარო სუფთა სისხლის ქართველი იმას კი არ ფიქრობენ ქართველნი ამ სიტყვის თუძი არის ქართლელნი სანამ ჩვენა ვარ სუფთა ქართველებიო იტყვით გაგახსენდეთ ქართლელები ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა აი ემოციებისგან ვარ ძალიან დატვირთული აი ძალიან ვღელავ და ძალიან მიხარია რომ თქვენ ასეთები ხართ ასე დაგხვდით საოცარი რაღაცა ჩემთვის საოცარება იყო სიზმარში მე სიზმრება ხმა მეუნება გიხარიაო რომ ქართველი ხარო არა არ მიხარია ხარ მაშინ გინდა რომ იყო ისევ ქართველი ოღონდ უკეთესი მოდი უკეთეს ქართველებს დავუმატოთ. მოგეფერო, თქვენ გმირები ხართ. ჩვენი სამშობლო საქართველო, აფხაზეთი კი აკვანი ჩემი. აი ამ გაუმარჯოს. აი ამ მადლობა მოგახსენოთ იმის გულისთვის რომ პატები დავდეთ ამ ჩვენ პატარა სოხუმში რომელიც ჩვენ ძალიან გვიამაყება. მოგძანდით და დააშუქებთ საქართველოსში ამ პატარა საქართველოს რასაც ქვია. მე მინდა დავლიო თქვენი სახით ნამდვილი პატრიოტი ქართველების სატყვებზელო და დავლოცო ჩემი პატარა საქართველო საქართველოს გაუმარჯოს თავის კუთხე გუნჭულებით თავის უჭულ-ბუჭულებით გაიხარეთ ჩვენ საქართველოს ჩვენ ქართველ ხალხს აქედან მინდა დავლოცო და აქედან მინდა იმედი მივცე იმისა რომ ხახო ნუ შეგეშინება დღეს თუ არ არის ისეთ ცხოვრება როგორც თქვენი გინდა და როგორც ისეთი ხარ ის ხვალე აუცილებლად მო ჩვენ აქედან მოგეხმარებით თქვენ აქედან თქვენი გაანდრიეთ ისრომეთ ქვეყნის ასაშენებლად აუცილებლად გამოვაკაი ქვეყანა რამე თუ ჩვენ ქვია ემიგრანტები ჩვენ არ ვართ მხოლოდ ჩვენთვის ჩვენც ვართ ჩვენი საქართველოსთვის ჩვენ ძალიან დიდ წილს ჩვენი ცხოვრებისას
წევთ ჭაბას, რომ მოვეხმაროთ და დავეხმაროთ ჩვენ საქართველოს, ჩვენ ოჯახებს. ეს რაღაცას ნიშნავს. ჩვენ საქართველოს, ჩვენ საოცარ საყვარელ ხალხს, ჩვენ სანათესავოს, ყველა ქართველს, ყველა ქართველი რომ ჩემი ნათესავი, მინდა აქედან მოვეფერო და უნდა უთხარ, რომ არ გაწყდეთ. შეიძლება ადამიანმა იტიროს სიხარულით და იტიროს მწუხარებით. მე აი თავი შევიკავე, როცა თქვენთან მოვდიოდი, მაინც იმის გამო რომ აი ყველანი კარგად წარმოჩინდით, აი მართლა სიხარულის სრემლი მქონდა და ძალიან მიხაროდა რომ თქვენ წარმატებულები ხართ და მე მინდა რომ სამაგალითოები იყოთ ყველა ემიგრანტისთვის და მე მინდა გისურვოთ ძალიან დიდი ბედნიერება. მე აი ამ სიტუაციით ამით მინდა დავამთავრო ჩემი მოგზაურობა ჰოლანდიაში და მინდა ქართულ მაყურებელს უთხრა რომ სხვარა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად არაერთხელ წარმოაჩენს ქართველებს უცხოეთიდან, არა აქვს მნიშვნელობა, მათ უჭირთ უხინთ, ისინი არიან ჩვენები, ჩვენი სისხლი და ხორცი. მე ვარ დარწმუნებული რომ თქვენ ყველას დაუდგებით გვერდით, იმიტომ რომ წარმატებულები ხართ და დარწმუნებული ვარ რომ საქართველოსთვის ძალიან ბევრს გააკეთებთ. დიდი მადლობა. ჩვენი მოგზაურობა მთავრდება ზუსტად ამ ადგილიდან, რესტორანი სოხუმი. ჰააგაში ვართ ახლა ჩვენ, ვამთავრებთ ჰოლანდიაში მოგზაურობას და მე დარწმუნებული ვარ, ეს არის სიმბოლური რომ ჩვენ ახლა გევართ სოხუმთან და აუცილებლად დავიბრუნებთ სოხუმს. სხვარა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად გემშვიდობებათ. ოღონდ ყოველ ხუთშაბათს 22 საათზე გვიყურეთ. ჩვენ თქვენთვის ვაკეთებთ ყველა გადაცემას. ეხლა მე ამ ადგილიდან ძალიან სიმბოლური იქნება თუ პატარას წავიღიღინებ. ლალე ლალე დივლი და ლალალე ჩემო ლამაზო სამშობლო შენ კი გენა ცვალე ჩემო ლამაზო სამშობლო შენ კი გენა ცვალე ეს იყო სვარაკურსი გია ჯაჯანიძე